Batonma Nico Kechovelma. Urma ertkhs khevsur akhalgazdebi khevsuretchi daapira ro tsaeqvana da. Gza tsitsamutan sheuliat. Misunan Ilias gardatsvalebis adgils iambores mukhli moiqares da aseti lamazi sitqvebi utqvas. Majlulebo es is adgilia sadats ver mokkles Iliao. A es is adgilia chemozvirpasebo miukhedavat martlats sisklis tsvimebisa is adgilia sadats ver daamartskhes da ver mokkles sakartvelos. Am sinepse, ce mă bat în temur, ce mă la geșul, se ucete so, țările conda, sacarul dăm so plioși gazeci, ich se nepsro. Irostan miuidnen, Iran Iagnișnev, Sozda Hut sau Kunovan, Sahimțe Fiorubi, Sozda Hut sau Kunis, Tarix, Irosi Sakal Damastan Misula, Shahi, Pehlevi, da, asete si probit niu martaus, idzinem șuidat, rametu ciun pхиzlopto. Ai ac, 13 februarie, da, iți hopă, zole bida, odsta od și dam torda, odsta hut și ucoi ac. Troșam uita neskamar ce bise da, a aprilie de stitele armii sme obre. Ramodeni me tris garma luba și sureta, ia ma ati torme de tris garma luba și sigudul si s-o slișci dili iho. Ai gebdne, cihes stitele armii am uido da, me oredves. Ahali mașoli zalam uido da Junkerebs da universiteti da namusul studente psrumlebic akicav da Tbilisa da akicav da Sakartvelos da shetevit ramodeni meje ruku akcie samjelaris ruku kceva samjelaris da fiksirebuli im faktebis tvitmkhelvelta da monatsileta mogonebebshi da ai am sisqlze dgoma ai am sisqlian mitsaze dgoma ertiorat upro zrdis pasukhismgeblobas imisa tu როგორი ქვეყნის შვილები ვართ და როგორი ქვეყნის მოქალაქეები ვართ. Ალბათ კმაყოფილი ვართ დღევანდელი დღით იმით, რომ 1921 წლიდან ძალიან ბევრი დროა გასული და აი ის თაობა ამოვიდა ახლა და ასაკობრივად ის ახალგაზრდები არიან, რომელთა კბილა ბიჭებიც აქ საქართველოს იცავდნენ და რომლებიც საქართველოსთვის იღუპებოდნენ. საბედისწერო ადგილია. Ერთი საბედისწერო ფურცელია საქართველოს ისტორიისთვის დღევანდელი დღე 25 თებერვალი. ივნეულიც და აი თქვენი ნახვით და თქვენი ახალგაზრდების და საერთოდ სასიამოვნო დღეც არის თვითონ. კარგად გამიგეთ. განა დავმარცხდით. შეიძლება საქართველოს ერთი ფურცელი ამაღლდა მაშინ საქართველოს ისტორიის. სიკვდილი ყოველთვის არ ნიშნავს სიკვდილს. Sigurdili, când i-am dat bade bizdre zemeti, iar ogorți de galaxii ori plizanebs. Vin ați cuașe de gardă cu ale bara soret, șen drăstai bade. Ai spadare ei scona, mi-mi da maru macașuris. Sahel tan dava ca ușiro. Dide buli cotes calișuris. Sau țari mamis, sau țari șuilis. Mi-mi da ce mă duc pe se bogamah sem de salian, uparda holmes singera. Gogi Gelovans, Greșeșvilis textria, șekmili. Sizmrat nahe, Sakartvelo, Sishlist bashi bana obda, dapletili misi doroșa, Kodris tauze, kana obda. I kana ostit has, Kodris tauze,
ქართულ მოტრაში. გაიხარ. ამინ, აიხარ. ეშმაკი მაშინ მიხვდა რომ დამარცხდა, როდესაც უფალი ჯვარზე გაკრული დაინახა. საქართველოსთვის სიკვდილი ჭეშმარიტი და დიდი ბედნიერებაა. ჩვენ ყველანი სიკვდილის შვილები ვარ და ადრე თუ გვიან ყველანი უნდა წავიდეთ ამ ქვეყნიდან. მაგრამ თავარი ის არის რისთვის და ვისთვის, ანუ რა მიზეზით წავალთ ამ ქვეყნიდან. აქ ჩვენს უკან ახლა არის ჯურები დასმული, რომელიც სიმბოლური საფლავებია მათი. თორემ მოგეხსენებათ, მათი გვამები ომის შემდეგ ურმებზე დატვირთეს და თბილისში ჩაიტანეს და ტაძრის ეზოში იქნა დაკრძალული. შემდეგ ის ტაძარიც დაინგრა. ის ძალა, რომელიც აქ ანგრევდა და ბრძგვნიდა ყველაფერს, თბილისში ის ტაძარი დაანგრია, რომლის ეზოშიც იუნკერები დაიკრძალენ და მათი საფლავი წაშლილია ფაქტიურად და შემდეგ ქართულმა საზოგადოებამ ესეთი სიმბოლური საფლავები მოუწყო მათ. ყოველთვის ფიქრობ, რომ ჩვენ ვიქნებით თუ არა ასეთები, რადგან ჩვენ ახლა ისეთი დრო მოვიდა, რომ არ გვაქვს საშუალება ჩვენი თავი წარმოვაჩინოთ ისეთ გმირებად და სამშობლო დავიცვათ თუნდაც მახვილით. Da, დღეს სხვა ასპარეზია სამშობლოს დაცვა და დღეს სხვა ფრონტი გვაქვს ჩვენ. Მაგრამ იუნკერების ბრძოლა სწორედ ის დასტურია, რომ ჩვენი ახლო მომავალში, სწორედ ჩვენი ახლო მომავალი იყოს ისეთი, როგორც იყო სწორედ ჩვენი ახლო წარსული და ჩვენ ასაკობრივად, როგორც აქ უკვე ითქვა, სწორედ იმ ხელები ვართ, ამ ხელების იუნკერები იყვნენ დაახლოებით. Da, ეს ჩვენთვის ძალიან დიდი სტიმულია, რომ ჩვენც არ შევარცხინოთ ის ისტორია, ის წინაპრები, რომლებმაც აქამდე მოგვიყვანეს და ეს ჩვენთვის ძალიან დიდი პასუხისგებლობაც არის. ერთხელ ლექსიკონში კითხვის დროს გადავაწყდი უკვდავების ასეთ განმარტებას, რომ უკვდავება არის უკვდავის თვისება. მაგრამ ყველაზე დიდი გმირობა არის ის, როდესაც უკვდავებას მოკვდავი დაიმკვიდრებს. Და დაიმკვიდრებს ისეთი სახელით, როგორი სახელითაც დაიმკვიდრეს ეს ქართველებმა, ქართულმა იუნკერებმა. დასაცილოდ იქცა ზოგჯერ პატრიოტიზმის სიტყვა. აი სწორედ ახლა უნდა გავამყაროთ, იმიტომ რომ ისტორიის წიგნი არ დავხუროთ, გადაშლილი უნდა იყოს მარადის. და მიხარია რომ საოცარი ადამიანები ბრძანდებიან აქ და ერთად გვიწევს ძალიან დიდი ტკივილის გაზიარება. სამშობლოს ტკივილის მატარებელი, ცნობილი პოეტი და კარგი თბილისელი, ბატონი თემურ ჩალაბაშვილი. ტკივილი თვითონ სიყვარულია. მე რომ მკითხოთ, სიკვდილსაც სიყვარული უდევს საფუძვლად და საფუძვლად. ეშმარიტად. ამიერიდან მე შენ გეკუთვნი, გადამავიწყდა ძველი მითები. შენ ხარ მაღალი ჯვარი გეკუთვის, მე კი დაღლილი ბერის თითები და როგორც მიწა ტოლვილთ მიუტევთ, ნუ გაგაოცებს ჩემი იერი. შენ ამაყი ხარ ვიცი ჯიუდე, მე ვიცი მორცხვე ვარ თვინ იერი. აჰა მორჩილი მონის კისერი აღზევებულა ჩემი ქალაქი, ისევ და ისევ შენ თუ მიშველი ცოცხლობდეს ჩემი ძვალშესალაგი, მკვდარი იმედი მე არ მეკუთვნის, თვით სისხლის წოთებს წოვერ მქარები და როგორც დაღლილ ბებერ მეკუთვნეს. ხლულზე დამცვიო ალბათ თვალები რა ვქნა, სამოთხის სახე მაოცებს, შენი სიმშვიდე მარად მეფური, ნეტავი მიწის დაღლილ ნაოჭებს თუ აქვს იერი, კვლავინ დებური შენ გეკითხები ჩემო სიცოცხლე, ვეღარ წეულვარ ფერთა გამაში, შენ ერთმა მაინც მინდა იცოდე რომ არ არსებობს კაცი თამაში, რომ ყოველივე არის ნუგაში, უცხო ლარნაკში დაჭკნენ ვარდები, რადგანაც ცრემლი სახლობს გუგებში, სადაც ვიწყებით იქვე ვთავდებით. სიყვარულის იყოს ეს და მარო მაყაშვილისადმი იყოს ჩემი ლექსი მიძღვნილი. აგახაროთ მერე კომუნება სწორედ კოჯორთა ბრძოლის დროს დაიღუპა შალვა ერისთავი და როდესაც კოჯორი ბოლოს აიღეს წითელმა არმიელებმა, ძალიან გაუჭირდათ ქართველებს იმ დროს. ქართველ იუნკერთა რაზმს გამოეყო ერთი მხედრული აღნაგობის ვაჟკაცი, რომელიც რომელმაც გორაკი აერბინა და შემტევ ძალას და ქვემეხს გადაეფარა თავისი მკერდით და ის ტყვია, რომელიც მის თანამეძმეებს უნდა მოხვედროთ და თავისი მკერდით მიიღო და დაიმკვიდრა საქართველოს ისტორიაში წარუშლელი სახელი. და მარად დაბადებული იყვნენ ისეთი ვაჟკაცები ჩვენს ისტორიაში, როგორც ჩალვა ერისთავი იყო და თუკი ასე იქნება, საქართველო მარად იარსებებს და მარად იქნება. საოცარია, რომ შალვა ერისთავზე იყო ახლა და ერთადერთი საფლავი, რომელიც შემოჭრჩა ამ კოჯორის ბრძოლის გმირებისა, ისინი საფლავებსაც ებრძოდნენ და მათ ხსოვნას და მათ სახელებს. მხოლოდ შალვა ერისთავის საფლავი არის ცნობილი.
ის არის ვერის ბაღში დაკრძალული. ამ ბოლო პერიოდში მისი საფლავის ქვა შეუცვალეს და ახალი მარმარილოს საფლავის ქვა დამზადდა მისთვის და ერთადერთი აი მისი საფლავი არის გადარჩენილი. დანარჩენები როგორც ითქვა წაიშალა. Da, მნიშვნელოვანი არის რა მომენტი კიდევ. ილია ჭავჭავაძე იყო ნათლია შალვა ერისთავის ოჯახისა, მისი უფროსი ძმის გიგო ერისთავის ნათლია იყო ილია ჭავჭავაძე. თვითონ мама შალვა ერისთავისა კოლა ერისთავი ძალიან ცნობილი ქართველი კაცი და კარგი მამულიშვილი იყო. დედა იყო ტასო. გვარი შემახსენეთ? ციციშვილი. ციციშვილი. და ნახეთ, ციციშვილები, ერისთავები. Ай ра Илия Чавчавадзის სახელი და მისი ნათლი მირონობა ოჯახის მიმართ და სწორედ აი ასეთ ხალხს ებრძოდნენ. სწორედ აი ასეთ გამორჩეულ სამშობლოს სიყვარულით გამორჩეულ მამულიშვილური გრძნობით გამორჩეულ ხალხს ებრძოდნენ და შალვა ერისთავის აი აქ სიკვდილი გარკვეულ წილად იყო გამოხატულება იმისა, რომ საუკეთესო ნაწილმა და საუკეთესო მოქალაქეებმა მიიღეს სამშობლოსთვის ნასროლი ტყვია 25 თებერვალს გოჯორში. ჩემივე ჯიში სატარე შენ რომ გაцоცხლებს ის სისხლი ხო იცი მეც დამატარებს შენი ვენახის ყვავილი ჩემს ბებერ ლერსაც ახარებს და რაც შენს გულში გაივლის ჩემ გულსაც იმას ვაკარე ნუ მომაშოროს შენ ზუზუს სეციერს ბადაგ მდინარეს არ შემშრობოდეს ხემლები ოღონ შენ გნახო მცინარე მაწვიმოს სეტყვამ დამლეწოს თუ შენთან გამოიდარებს შიშველი მსმოვალ დიდგორზე ოღონდაც შენ დამიბარე. გაგახარათ ღმერთმა თქვენ სახალხოობას და თქვენს პატრიოტიზმს გაუმართოს. ეხლა სწორედ იქ ვდგავარ, სადაც სახალხო ნება ქართული ხალხის ამოვიდა და იბრძოდა საქართველოსთვის. სადაც პატრიოტული შეიძლება ლათინური სიტყვაა და ნაკლებად ჟღერს, მაგრამ სამშობლოს სიყვარულით ანთებული გულები ამოვიდნენ და ისინი იბრძოდნენ და იმ სამშობლოს სიყვარულით ანთებული გულის ზეიმი იდგა სწორედ აქ ამ დღეს 1921 წელს. აი პატრიოტული მოძრაობის ამოსვლა აქ კიდევ ერთი გამოხატულებაა, რომ საქართველოს სიყვარული და სახალხო ნება მარადიულია და უკვდავია საქართველოში. ვიბრძვით რომ აი ახალგაზრდობაში, ქართულ ახალგაზრდობაში წამოვიდეს ეს პატრიოტული აზრი, ეროვნული ცნობიერება ამაღლდეს და ერი კონსოლიდირდეს უფრო და მიიღწეს ეს ეროვნული ერთიანობა. ნენელა დაიწყოს. სისხლის ბოლო წვეთამდის მხარდამხარ ბრძოლა გჩვეოდა. უკანასკნელ ამოსუნთქვამდის არ დაგვიკარგავს მხნეობა, ვერასქსით ვერ დაგვაჩოქეს, ქეთს არასდროს უხრიდით მტრებს, ან რამახვილით დასცემდნენ ლონგულოვან ქრისტეს მხედრებს. მუხმოუდრეკელ ხარების გრგვინვა ისმოდა მარად ჟამს, კვლავ სიამაყით ვიხსენებთ დიდგორს ბასიანს მარავდას. შეისმინეთ ჭაბუკებო ყივილი თქვენი სისხლისა, ჰეი თქვენ ახართ ისარნი მოზიდნულ ერის მშვილდისა. იმედი ხვალინდელი თხის ხი მოსილი მერმისისა წერია გულის ფიცარზე ჭეშმარიტი ქართველისა. ისეთ ფოლას გამოვაწრთობთ, რომლის დარი არ არსებობს, ანგელოზნი უგალობენ ჩვენ სამშობლოს საქართველოს. კაცი ქართველი არსებობას იწყებს მე-11 საუკუნიდან. ანუ საქართველოს შუა პერიოდიდან, ოქროს ხანად წოდებული პერიოდიდან იწყებს თავის ისტორიას კოჯორის ციხე და ეს იყო ყოველთვის საბრძოლო დანიშნულებისა. ეს არ იყო მხოლოდ თავშესაფარი და საცხოვრისი, ანუ რაბათის ტიპის დასახლებისა. ეს იყო საბრძოლო დანიშნულების ციხე, რომელიც მთელი თავის ისტორიას აი ამ ბრძოლითა და სისხლით მოიკვლევდა.
ჩვენ ვართ ლევან გოთუას სახელობის საზოგადოება და ბატონ ლევან გოთუას მივაგებთ ხსოვნას, მის ხსოვნას მივაგებთ პატივს და უნდა ითქვას, რომ ლევან გოთუა აი აქ უნივერსიტეტის სტუდენტებთან ერთად იბრძოდა. მოგეხსენებათ თებერვლის შემოსევების პერიოდში, როდესაც წითელი არმიამ შემოუტია თბილისს, ივანე ჯავახიშვილი, საქართველოს პირველი და ერთად იმ დროს ერთადერთი უნივერსიტეტის რექტორი, გამოვიდა სიტყვით და თავის სტუდენტებს მიმართა შემდეგი სიტყვებით, რომ მე აღმზრდელი და პედაგოგი ვარ და სწავლისკენ უნდა მოგიწოდებდეთ, მაგრამ არის ქვეყნის ცხოვრებაში პერიოდი, როდესაც დაცვა ჭირდება ქვეყანას და ეხლა სწავლის ნაცვლად სწორედაც სამშობლოს დაცვისკენ მოგიწოდებთო. იმ დღეს უნივერსიტეტიდან ძალიან დიდი ჯგუფი მოხალისეებისა წამოვიდნენ, იუნკერებს შემოუერთდნენ და მიიღეს მონაწილეობა თბილისის დაცვისა და ამ შემთხვევაში საქართველოს დაცვისა. უნივერსიტეტში სიბრძნის მეტყველების ფაკულტეტზე სწავლობდა ლევან გოთუას უფროსი ძმა არჩილ გოთუა და ის სწორედ არჩილი წამოვიდა და ლევანი მაშინ უნივერსიტეტის სტუდენტი არ იყო, ის სკოლის მოსწავლე იყო, მაგრამ თავის ძმასთან ერთად ლევან გოთუაც წამოვიდა არჩილთან ერთად და ორივე ძმები, გოთუები, ორივე ღებულობდნენ თბილისის დაცვაში მონაწილეობას. შემდეგ გოთუების ოჯახი იხსენებს, როდესაც არჩილი და ლევან გოთუა ოჯახში დაბრუნდნენ, ფრთა მოტეხილი არწივებივით ჩამოვიდნენ კოჯორის ციხიდანო, რამე თუ ისინი უშუალოდ მათი პოზიცია არ დაუტოვებიათ და არ დამარცხებულან, მაგრამ მარცხმა მათ გულში და მათ ფსიქოლოგიაზე გაიარა და ეს განწყობილება ასახული იყო ორივეშიც. სხვათა შორის არჩილი, ლევანის უფროსი ძმა, აქ დაიჭრა, კლავში იყო დაჭრილი, მსუბუქად დაიჭრა, შემდეგ გაუმიზეზდა ეს ჭრილობა, რაღაცა პერიოდი ავადმყოფა და გარკვეული პერიოდის შემდეგ გარდაიცვალა. არჩილ გოთუა ისე გარდაიცვალა, რომ მას ოჯახი არ შეუქმნია და აი ესე გადაეგო უშვილძიროდ და ლევან გოთუამ გააგრძელა თავისი სამშობლოსთვის მეომარი ძმის ტრადიცია და ის სიყვარული, რომელიც სიყვარულიც გოთუების ოჯახში ყოველთვის არსებობდა და აი ამ სიყვარულის მსხვერპლი გახდა ლევან გოთუა, რამე თუ სამჯერ იქნა გადასახლებული საქართველოდან, გაიარა უდიდესი საბჭოთა რეპრესიები და დაბრუნდა და ქართველ მკითხველსა და ქართულ საზოგადოებას მისცა ისეთი ცნობილი წეგნი, როგორიც არის „გმირთა ვარამი“. ბატონი ერეკლე თავისი გუნდით ყოველთვის აქ არის. ეს არის კარიბჭე, შესასვლელი კარიბჭე, რომელიც იკეტებოდა საგანგებო კარით და აქედა რო ჩაიგიკეტებოდა ეს კარი, ფაქტიურად ციხეს სხვა შემოსასვლელი არ არის. სხვა მხრიდან არის ბუნებრივი ისა კლდის კედლები, რომელზეც მტერი ვერ ამოვიდოდა და ფაქტიურად ციხე იყო აუღებელი. აუღებელი, აი ეს ერთადერთი კარი აკავშირებდა ამ ციხესთან. ციხე შიგნით სამი სხვადასხვა ტერასისგან, სამი სხვადასხვა სიმაღლისგან შედგება და აი ამ სამ სიმაღლეზე იყო განრაგებული მეომრები და იქიდან აწარმოებდნენ ბრძოლას. არა. ეს ყველაზე პატარა კაცია, რომელმაც ყოჩაღად მოიარა ციხე. მეთვა გაათლოს საუკუნო სასופებელი და უმგვიდროს მაგას. ჩვენც რო არა ვთქვათ, ეს ეგრე იქნება თავისთავად და ყველა ის მამულიშვილი რასაც კი გადღიდანაც აი ამ მიწას ქართული მიწა დაერქვა, საიტაც გავიხედავთ, გამოვიხედავთ რაღაც საოცარი ჰარმონია ბუნების გაშლილი და რაც თავი ახსოვს და რაც კი ისტორიას დაუწერია ყოველთვის ომში, ჭერში და ვარამში იყო საქართველო ჩვენი სამშობლო. მირთა ვარამი რატო დაიწერა? ვინც კი არიან, ვინც სამშობლოს თავი შეწირეს, ღმერთმა გაანათლოს და ჩვენ კიდე რიგითი ქართველები, უბრალო ქართველები, ჩვეულებრივი მოგდავები,
ღირსი გაგხადო სოფალმა, რომ თოკი ერთი წამი მაინც ისეთი დადგება. ჩვენი სიკვდილით უფრო გამოვადგებით ქვეყანას, ვიდრე სიცოცხლით ვარ გივართ. ღირსეულად მომკვდარიყავით ყველანი. ერთ მაგის მინოს, ბენქმაგის მინოს, კაი. იყოს ბასიალიდან, შამქორიდან მოყოლებული. აგვისტოს ომით დამთავრებული. ვინც სამშობლოს მოუკვდა, საქართველოს მოუკვდა. ჩვენის ხალხი არა ვართ, რომ ადვილი იყოს ჩვენთვის ერთი კაცის სიკვდილს ჩვენში უკვე დიდ სიკვდილს ნიშნავს. იმიტომ რომ მცირე ერი ვართ, ცოტანი ვართ, თორე დიდი კი ვართ. ამიტომ არ შეიძლება აქ არითქვას. ეხლა ზოგიერთები მერთმა ყველას თავისი იმის მისცეს, კაცო, ჩვენ ასე ვიცით, რომ ერთი თუ არ შეაგინე, მეორეს ვერ შეაქებ. ყველას გაუმარჯოს, მაგრამ კონტროლი დაიწყეს ომების ბასიანში, რამდენი კაცი დაეტეო და იქ რამდენი კაცი იქნება, აქ რამდენი კაცი იქნება, რევიზია ჩატარდა. რეზომი შორაძემ ნოველა წყო დაწერა 100000 მოწამეზე. ხო და რევიზია რეზოებიდან მოდის, ამას აიდა. ხო და აბაშუკელი არ იყოს. მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ სამშობლოს ბევრი კაცი ყავს, ვინც სიდიადეში განისვენებენ და ეტა ეგეც სიკვდილს რა. არის საამაყო სიკვდილი. საამაყო სიკვდილია ხანდი ხან ისეთი, რომ გინდა რომ ოღონდ ის დღესე იყოს რა. აი არ მოგისმენიათ საოთარი მუსიკა ჩვენი ჰიმნების. კი არა, აი რა შემართული მუსიკა და ლადო ასათიანის ლექსი რომ იდის. ქვე როგორ ფიქრობ 9 აპრილი ლექსმა და სიმღერამ არ გამოიწვია? იმ განწყობილებას შეიძლება უკან დაეხიათ. აი ეს არ შეიძლება ამას არ ამობენ, ვერ ამობენ. მაგრამ იმ ბრმაქალი სიმღერამ რომელმაც თქვენ თქვენ არ გახსოვთ დაძაბა სიტუაცია იცი, მეტეს გაკეთება უკვე აღარ შეიძლებოდა. სიკვდილი ხანდიხან ლამაზი სიცოცხლეა. ლადო ასათიანი დაუკარგავს. სად უნდა გადახტე? უკვე აღარ იცი რა გააკეთო, იმიტომ კი არა რომ იქ მიხვედი იმიტომ, მაგრამ რა ჩაიდინე უკვე ეკუფალმა ის. რას ჩაგადენებს? თორე სადა მომში შეხვალ ძნელია ბრძოლა. აი ომში რომ შეხვალ როგორი ბრძოლები უკვე უფალმა და შეზკაცობაზეა დამოკიდებულება და მოდი ვინც სამშობლოს მოუკვდა 10 პაპიდან დღემდე. დედამიწის გაჩენიდან დღემდე, სამშობლოს დაარსებიდან დღემდე, მოდი ყველას მარადიული ხსოვნა იყოს. ამინ. ქალის, ბავშვის, კაცის, პაპის, ყველას. ჩემი დიდი წინაპრის, დიდი მოურავის, გიორგი სააკაძის სადღეგრძელო უთქმა. ძალიან დიდი მითქმა-მოთქმა არსებობდა და არსებობს და ალბათ იარსებებს კიდევაც საქართველოში მისი პიროვნების შესახებ. მაგრამ თავი რაც არის ალბათ ისაა, რომ ეს ადამიანი თავისი ქვეყნის, თავისი სამშობლოს და თავისი პიროვნების წინაშე იყო მართალი ადამიანი. შეიძლება ჩემი აზრი სუბიექტური იყოს ხვისთვის, მაგრამ ეს ალბათ ესეა. იმიტომ რომ არ არსებობს ადამიანი, რომელიც თავის თავთან მართალი არ იქნება, ქართველი ადამიანი. მეც აეს მინდა რომ ჩვენი წინაპრების მადლი, ჩვენი გმირი წინაპრების მადლი ისე დავაფასოთ, რომ წასვლისას ამ ქვეყნიდან თქვათ რომ მე ჩემი სამშობლოს და ჩემი თავის წინაშე ვიყავი მართალი ადამიანი და ესე ემსახურა ჩემ სამშობლოს. გაუმარჯოს, ჩვენ გვირ წინაპრებს გაუმარჯოს. არ გაგვიგია, ბრმანაწლავი გაუსკდა და მოკვდა. ბრმანაწლავი დრო მოკვდა კაცი. სადღაც ავარიაში ჟანგიანი მანქანის მსხვერპლი როგორ გახდა. შენი სამშობლოს მსხვერპლი რო იქნები და შენი სამშობლოს სამსხვერპლოზე რო მიიტან თავს, სწორედ ეს არის დროშასავი დაფრიალებული სიცოცხლე და არა ის, რომ ბრმანაწლავით კვდები ადამიანი. ჭეშმარიტად ბედნიერი არის ადამიანები, რომლებსაც ღმერთმა აი ეს მოანიჭა ბედნიერება, აი სამშობლოსათვის თავდადებისა და სამშობლოს განცდა ისეთ სიღრმეზე და ისეთ სიმაღლეზე, რომელსაც შეუძლია აღესრულოს აი ამ ყველაფრისათვის და რომლითაც. და მეორეც, ბედნიერია საქართველო მანამ, სანამ საქართველოსთვის თავის დამდები და საქართველოსთვის სიკვდილად გამზადებული კაცი არ დაელევა და არ დაუსრულდება. მანამდე საქართველო ბედნიერია. და წარმოიდგინეთ, რომ ასეთი კაცი აღარ ყავდეს საქართველოს, რა იქნება მაშინ? მაშინ ხო მარტო არჩევნების, მარტო პოლიტიკოსების, მარტო პარტიებისა და მარტო დროშებისა იქნება ეს ქვეყანა. ეს ქვეყანა კვლავაცა და კვლავაც დარჩენილი იყოს სწორეთა და სწორეთ გულანთებული სამშობლოსათვის თავდადებული კაცების სახელათა და საცხოვრებათა და სადღეგრძელოთ. კაი ხარ. მე მესხივარ და გარკვეულ წილად ვალდებულებას ვგრძნობ იოთამ ზედგინიძის წინაშე. ჩვენ კარგად ვიცით, მეფეს შეთქმულება უთხრა და მეფემ არ დაუჯერა. მაშინ მომეცი უფლება, რომ თქვენ ნაბადზე მე დავწვევი მეფე ამაღამ.
მეორე დილა რო გათენდა მეფის ნაბაძე მისი ერთგული იოთამ ზედგინიძე აკუწული და დაჩეხილი ნახეს საკუთარ სისხლში განბანილი. ეს იყო კაცი, რომელიც ერთგულების ფენომენად იქცა და ერთგულების სახე შეუქმნა მთელ საქართველოს. იქიდან მოყოლებული, აი სწორედაც როგორ უნდა მოირგო სხვისი პასუხის მგებლობა, როგორ უნდა იტვირთო სხვისი უღელი და როგორ უნდა დადგე იქ სადაც სიმართლეა და სადაც ზრეკავს ზარი, სახმთო ზარი სამშობლოს სიყვარულისა. იოთამ ზედგინიძის მადლი გვეწეოდა. აი ხარეთ. სუფრაზე გვაქვს თოვლის, თოვლის გვაქვს სუფრაზე. აი ესეთი დიდი ქართველი, ქართველების და მოწამეების, ქეთევან წამებულის მაგალითს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამინ, ამინ, იცოცხლე. ფარავდეს. ლევან გოთუა ტანა დიდი იყო. რა თქმა უნდა ამოიჩემეს და აი ცოცხლად დამარხულიო წეგან ბეკაბძანებდა კარგად და ცოცხლად დამარხეს. 19 წლისა გადაასახლეს და 51 წლისა ზლივს ჩამოვიდა საქართველოში. აბა რა არის ხო? მეტი არაფერი და აი ესე მისი არაფერი, მეტი არაფერი, უბრალოდ ამოვიდა, ცუდა, აი თოვდა მოგეხსენებათ, მაშინ ცუდი დღე იყო და ესე გაციუდა და სიცხე მისა და იმ ღამეც ავიდა, მაგრამ ეს იყო საკმარისი იმისათვის, რომ მოიგვეთეს. ხო და ეხლა რადგანაც ჩვენ ესეთი თქვენ გენაცვალეთ, რადგან ესეთი კარგები ხართ, რადგან ასეთი ერთგულები ვართ, რადგან ლევან გოთუას ხსოვნა მისი დიდი ადამიანობა და ღვაწლი გარკულ თვალსაზრისით ხელოვნებს დღესაც ლამაზად უკავშირდება, 10-ში ხო უნდა ვიყოთ იქ? 10 მარტი, ცხეთა სამთავროს მონასტერი, ლევან გოთუას საფლავი. თქვენ გიამაყებათ რომ ქართველი ხართ, რომ დაიბადეთ იქნებ შემთხვევით საქართველოში და რუსთაველის ნაკვალევს თელა. თქვენ გიამაყებათ რომ ქართველი ხართ. დედიშვილს ერთაშვილს არ აკარებ, თბილ მიავსაც კი, სამი სიტყვიდან მხოლოდ ერთი არის ქართული. ჩვენ გვიამაყება ქართველობა. ყველა საქართველოს უსურობ, რომ ყველა ქართველს კი არ ეამაყებოდეს ქართველობა, თუმცა ეს ნამდვილად საამაყოა. ჩვენ სამშობლოს ეამაყებოდეს, რომ ჩვენ ქართველები ვართ, ყველა ჩვენთან გარდა. ივანე ჯავახიშვილს, რომელმაც მაინც თვალი გააძევნა სამშობლოს ცხოვრებას ისე, რომ მოგვიტანა აქამდე ძმაო. საქართველოს ისტორიის მამას გაუმართოს. ამინ. დიდ მამას გაუმართოს. მისი სულისკვეთება და მისი მამულიშვილური დამოკიდებულება ამოვიდა კოჯორში და იომა. იომა თავისი სტუდენტების სახით. იომა თვითონ ივანე ჯავახიშვილმაც. ის იცით თავის მიერ დაარსებული უნივერსიტეტიდან დევნილად იქცა. გამოდევნეს იქიდან და ის ვერ შეძლეს რომ საყოველთაოდ ბორკილები დაედოთ და მოეჭრათ თავი, საკუთარი თავი მოეჭრათ, თორე ივანეს ვერ მოშრიდნენ თავს და სახლში ჩაკეტვა. ანუ დამაშნი არ ეს ეძახიან რუსები ამას, ეს მიუსაჯეს და ეს ამხელა მეცნიერი, ეს საქართველოს სიყვარულით სავსე გული სახლში ჩაკეტეს და უნივერსიტეტში, თავის მიერ დაარსებულ უნივერსიტეტში ლექციების ჩატარება აუგრძალეს. გული გაუხეთქეს ლექციები. სწორედ იმ კაცის სულისკვეთება ამოვიდა. მე კლავაც იქ ვბრუნდები, რომ ივანე ჯავახიშვილი მხოლოდ ისტორიკოსი კი არ იყო, როგორც ისტორიის მცოდნე და მწიგნობარი ამისა, არამედ დიდი მოსიყვარულე იყო თავისი სამშობლოსი და აი ამ სიყვარულს წერდა, რომელიც თავისთავად საქართველოს ისტორია იყო. აი ეს დაწერა და მისი შრომები სწორედ აი ამ სიყვარულის წერილობითი სახეა, ამ სიყვარულის გამოხატულებაა. დღევანდელი კოჯორი კიდევ ერთხელ არის დასტური და კიდევ ერთხელ არის მოწმე იმისა, რომ აქ იბრძოდნენ არამხოლოდ პირტიტველა ბიჭები, არამედ იბრძოდა მათი მოძღვარი, მათი აღმზრდელი და ისეთი დიდი მამულიშვილი, როგორიც ივანე ჯავახიშვილი იყო. ივანე ჯავახიშვილის სახელით ყველა დიდ მოძღვარს, ყველა დიდ მამასა და ყველა დიდ მასწავლებელს გამარჯობა და სიკეთე მომადლოს უფალმა. გაიხარე რა კარგად, რა კარგად გამარჯობა. თურქები იყვნენ შემოწყობილნი ქუთაისის ციხეს. შიგნი ქართველი მეციხოვნეები იყვნენ და მოაყენეს ვიღაც ქართველი და დიდი ხმით აქედან გაზახის, რომ აი ეს ამდენ თუღიანი ფაშა ვიღაც მოვიდა, ესავაკ რაღაც რა ვიცი ჯანდავა იმას და უზახის და დაგვნებდით, მოკლედ პირობებს თავასვის. გარბოდიო ვიღაცა იმერელი. ვიხარ ვიზიგო შენო კითხა და ეს ფაქტწვევი. ვიდან და ეს და ის ვარ გვარი უთხრა ახლა. ვინარი, ვისი ყმახა, ვინარი შენი პატრონი? აი სამ თუღიანი ფაშა ეს არისო. ვინარიო ეს? ვაი ეს პატრონს უბედურო. აი სიტყვები იქიდან არის საოცრად, მე იმერულ ენაზე მომული ყველა იმერელს და
აი იმას გაუმარჯოს მოდი. აი იმას გაუმარჯოს. და ყველაზე მთავარი კიდევ რა არის ისიც? ა ომი ომია. ხმალი ხმალია და თოფი თოფია და გმირი წახან კარგი რამე იმას ჩავალეთ. აი თუნის ნათქვის. ხალხო დიდი ხედავთავრებიო საიქიოში ერთმე ესე ჩხუბდა და არამე ვარ დიდი არამეო. და ბოლოს უკითხავთ ახლა ერთხელ ხوار იქნებიან სისხლის ვერ ნაპოლეონი და ისა ჰიტლერი და ჯანდავა დაახერ ალბათ იქ იყვნენ და ვინ არიო და აქ არ არისო ისო მეწაღე იყო და ზევით არის სამოთხეში და მეწაღე რა ნაირად არ დაემთხვა ომიო და ყველაზე დიდი ხედავთავარი ის იყო და არ დაემთხვა ომიო და ახლა მე რას ვამბობ ეს გმირები მინდა დავლოცო ვის ყოველწუთი მზათარი ამისთვის და ჩვენ სულ არ დაემთხვა ომი და ჩვენ ვიცოდეთ დაფხოვლები ვარ. აა ეს არის, აი ვისაც არ დაემთხვა ის რომ აი რაღაცა ექნა, არა და სულ მზადრო არის, სულ. სულ მზადრო არის, აი ხალხს გაუმარჯოს. ალბათ პატრიოტიზმში და სამშობლოსთან მიმართებაში რაღაცნაირად ჩემი საზრით ანონიმურობა არავის შურს არ იწევს და რაღაცნაირად ყველასათვის საყვარელი და მისაღები. ამიტომ აი ამის გამო მე უსახელო უფლისწულის დამადობით ვიტყვი. ინტერეგ ი გამოკრთება კიდე გურამის ლამაზი სული გამოკრთება და ასე შეიძლება მართლაც დასაბამიდან ჩემო ზირფასებო და აბა ჯერ არ დამთავრებულა არაფერი ჯერ ხვალიც რა ბძოლები გველის ხვალზე და მასეკ და ჩემო ზირფასო პაწაწინებო თქვენ გენაცვალეთ ზე თქვენ თამოვწინდება მამული თქვენ მთხარობს ლამაზ მიწას და ტკბილენას აი როგორც ის ხალხი თქვენ უნდა მოუაროთ და თქვენ უნდა უვლიდეთ თქვენ გენაცვალეთ სამშობლო მინდა ფეხთა ფეხთა ვიარო სიხეებს ლიბოს ქვემი დაუთვალო ცოლისთვის ყავილები წავიზღვალო და შიშვილს ხის ფარხვალი გაუთანო Tears.